Ლარიოს ალიმენტს დღეში 100,000 დოლარს გადაუხდის. სოლიდური ალიმენტი ექს-პრემიერის ყოფილ მეუღლეს იმ ცხოვრების წესის გაგრძელების საშუალებას მისცემს, რასაც ლარიო ბერლუსკონისთან 22 წლიანი ქორწინების პერიოდში იყო შეჩვეული. 3,000 წლეულის განმავლობაში თანაცხოვრების შემდეგ გაქორწინების ინიციატორი ბერლუსკონის მეუღლე ვერონიკა ლარიო იყო. ოჯახის დანგრევის მოტივად ყოფილმა მსახიობმა მეუღლის სექსუალური სკანდალები დაასახელა. ყოფილ ცოლ-ქმარს 3 შვილი ჰყავთ. Delle accuse dell'Alario di ciarpame senza pudore per le candidature politiche del PDL.